Es decir, tú, yo el cuitro un procesor y es al computer es tuini, sadas mushaf deba bella informacia, agal tataya un procesor zia saubar. Sadas mushaf deba informacia da mota se bulia deda plata zeo, sorry tatez deda plata aris, a yes. Anu, tavari plata. Sadas mota se bulia aris uke computeris danarceni componentebi. Anu nachher ausgulismob kidev. Anu zegi, ak procesoria motavsebuli, ak magalitat operativuli mehserebis sloti aris, ak magalitat video barat shebizlia movatavsot, ak sva gapartoebis slotebshi, nebismieri sva komponentebi da ase shemde. Anu qvela sva danarcheni komponenti uke motavsebuli aris. Deda plata Z. Anu tavari plata da shesabamisat ese igi. Deda platis roli ra qopila, deda platis funktsia ra aris, rom ertmanettan daakavshiros qvela sva danarcheni komponenti. Anu tu ki ak protsesors movatavs tak operativs, ak video baras da ase shemdeg, qvela ertmanets ukavshirdeba deda platis meshveobit da Așa să vă mulțumesc dacă ne-am gândit de data asta să surveli arul os magali xarischis, rom matchoris informații scăzulat, moftes, așa să vă mulțumesc xarischi anată așa șemt. Eha, bani paraleli ro gavavlut. Anu tu ce un vam boctron procesori aris computerist tu inda informații să mușaibs. Xo șevar ciet, sfada sfa. Anu parametrebit, ho? Anu pe la procesorul cu urtida e givia ripo, ce vor ce tu armoi blis mi hedvit, ce vor ce socete blis mi hedvit, da se șemde, ho? Acat si givia. Deda plata magalita te ha eset deda plata aris, a si faze, da ai sva plata tro gauks na tai akedan. Eset magalita tai na hot. Oriui aris deda plata magra. Nahe? Ესენი განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ახლა რითი განსხვავდებიან? ჩვენ ამას მე გავარჩევთ. რა თქმა უნდა, აი თუ მაინც ახლა ერთი შეხედვით. ნახე რითი განსხვავდებიან? აი აქ ეს არის სოკეტი, რო ვამბობთ, პროცესორის ბუდეო. ეს და ის სხვადასხვა. მაგრამ პირველი მანამდე მაინც უნდა განვასხვაოთ, სანამ სოკეტებამდე მივალთ, როგორც პროცესორები განვასხვაოთ, წარმოებლის მიხედვით, ხო? მე თუ მაქვს მაგალითად AMD-ის განკუთვნილი AMD-ის პროცესორი. მეც ესე იგი AMD-ის განკუთვნილი დედა პლატა უნდა შევიძინო. თუ AMD-ზე ვაწყობ, AMD-ის პროცესორზე ვაწყობ კომპიუტერს, შესაბამისად დედა პლატაც უნდა შევარჩიო ისეთი, რომელიც AMD-ის პროცესორისთვის არის გათვლილი. თუ Intel-ზე ავაწყობ კომპიუტერს, Intel-ის პროცესორზე, დედა პლატაც უნდა შევიძინო ისეთი, რომ იმუშაოს Intel-ის პროცესორზე. პირველი ეს. შემდეგ მაგალითად ვთქვით, რომ მე მინდა დედა პლატა, რომელიც ბატონო პროცესორი მაქვს ინტელის და ინტელის მომუშავე დედა პლატა მჭირდება. მე უკვე რამოდიოდა პროცესორებში, აბა თუ გახსოვს, ანუ თუ კი შევარჩევდით ინტელის ან AMD-ის პროცესორს, მე რით ვარჩევდით კიდე, რა იყო შემდეგი პარამეტრი? იყო სოკეტი. ამიტომ, აი ნახეთ, მოდი ლოგიკურად ჩამოვწეროთ, რომ გაგახსენოთ. ეს ერთ-ერთი აუცილებელი ვარიანტია რა. აი ნახეთ. პირველი ჩვენ თუ ვიტყვით, რომ ჭირდება მაგალითად წარმოებელის მიხედვით შერჩევა, წარმოებელი. მოებელი. ეს იყო რა. Intel-ი და AMD, ხო? აი ახლა მე ვამბობ, რომ მე მჭირდება, ესე იგი, მე მაქვს Intel-ის პროცესორი, პირველი. მე რითი შევარჩიეთ კიდე? Intel-ის პროცესორი. Socket-ების მიხედვით, კი ბატონო, socket-ი. აქაც მე, ნახე, რო ვთქვი, რომ მე მჭირდება, მე მაქვს Intel-ის პროცესორი, აი, უნდა შევარჩიო დედა პლატები უამრავია და Intel-ზე მომუშავე დედა პლატა. და ამის შემდეგ კიდე რითი უნდა შევარჩიო დედა პლატა, ინტელზე მომუშავე რო არის. ესეც სოკეტებით, ხო?
აი ნახე, აქ სხვანაირი ბუდია, ხედავ შეხედეთ, ეს ორივე ინტელზე მუშაობს ახლა მაგალითად. ინტელის პროცესორზე აი წერია, ნახეთ კიდეც, ინტელი. მაგრამ ნახეთ, აქ სხვანაირი ბუდია. აქ ნახე, ცოტა სხვანაირი ბუდია. ეხლა ამიტომ ესე იგი ეს მუშაობს მაგალითად 775, ისედაც ნახე Intel Core თუ დუო, ჩვენ ხო ვთქვით, რომ ესეთი დასახელებით პროტ 775-ის არისო. ესე იგი ეს მუშაობს 775 სოკეტზე. და ნახე ამას და სოკეტი უწერია 1155, 1155. ესე იგი ეს ბუდე მუშაობს ეს ესე იგი ეს ბუდი არის 775 ფეხიანი პროცესორისთვის, ასე უხეშად რომ ვთქვათ. და ამით ნახე Intel Core თუ დუო ეს პროცესორი. ხო 775 არის. შესაბამისად ესე იგი დედაპლატა 775 სოკეტზე უნდა იყოს. აქ ნახე, ამას ახლა აწერია მომენტალურად. სოკეტი 1155. აქაც ისეთი პროცესორი უნდა ავიღოთ, რომელიც 1155 ფეხი აქვს. და ასე შემდეგ, მიხვდით? ან ხო, ასე უნდა შევხვდეთ ერთმანეთს დავაკავშიროთ. ესე იგი პროცესორი და დედაპლატა ესეთნაირად უკავშირდებიან ერთმანეთს. წარმოებლებიც ერთი და იგივე უნდა იყოს. წარმოებლებს გულისხმობ, რომ თუ ინტელის პროცესორი იქნება, ინტელის პროცესორზე მომუშავე დედაპლატა უნდა ავიღოთ და იმავე სოკეტის, და თუ AMD-ს პროცესორი გვექნება, AMD-ს პროცესორზე მომუშავე დედაპლატა უნდა ავიღოთ და იმავე სოკეტის. ან პირიქით, მე მაქვს ახლა მაგალითად აი ეს 1155 სოკეტი. ისედაც ვიცით, რომ ეს ინტელის სოკეტებია ესეთი ჩანაწერით, ხო? ძინა გაკვეთილიდან გამომდინარე, ესე იგი თუ ეს დედაპლატა მაქვს მე, აქედან ვასკვნი, რომ მე მჭირდება ინტელის პროცესორი და აი ამ სოკეტის. ვიხვდეთ ხო ამას? ამის შემდეგ იგივე ვითარდება, ასე ვთქვათ, ესე იგი შევარჩიეთ ვთქვათ ინტელის დედაპლატა ამ სოკეტის და შემდეგ კიდევ რას უნდა დავამთხრიოთ პროცესორის, ასე ვთქვათ, საქმეა მახასიათებლებს, ხო? ჩვენ თქვით, რომ ხო, არა, თაობაზე არ აქვს უფრო არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ხო თქვით, რომ პროცესორი ეს კიდე ერთი მახასიათებელი რა არის? FSB რა იყო? FSB, გახსოვთ? გასაკეთებდა ესა? ეს იყო ინფორმაციის გავრცელების სისწრაფე, ინფორმაციის გადაცემის სისწრაფე, რომელიც აი მაგალითად იყო ვთქვათ 1300 მეგაჰერცი, მე ჰაიზეთით იზომება ხო ვთქვით მეგაჰერცებითო, 1600 მეგაჰერცი და ასე შემდეგ, ხო? და იყო მაგალითად 2400 მეგაჰერცი, 3200 და ასე შემდეგ, ხო? ესეც თუ პროცესორი მუშაობს ამ მეგაჰერცებზე, ჯობია რომ დედაპლატაც ამავე მეგაჰერცის, ანუ ამავე სიჩქარით იყოს, ამავე სიხშირის ინფორმაციის გადაცემა ქონდეს ამავე სიხშირეზე. რატო? იმიტომ რომ თუ მაგალითად პროცესორი მუშაობს ვთქვათ 2400 მეგაჰერცზე და დედაპლატა მუშაობს 1600 მეგაჰერცზე, ამ პირიქით დედაპლატა მუშაობს მაღალ მეგაჰერცზე და პროცესორი დაბალზე, ორივე იმუშავებს დაბალ მეგაჰერცზე. რატო? იმიტომ რომ ამას კი შეუძლია დაბალ მეგაჰერცზე ჩამოვიდეს, მაგრამ ამას რაც აქვს მაქსიმალური სიჩქარე, მე ცხო ვერ განავითარებს ინფორმაციის გადაცემის დროს. ამიტომ ორივე იმუშავებს დაბალ მეგაჰერცზე. ანუ ეგ იმას ნიშნავს, რომ აი მაგალითად ნახე, მე რო ავიღო მაგალითად ახლა რაღაცა დიდი, ასე ვთქვათ, მილი და ამ დიდ მილს მიუერთო რაღაცა პატარა ესეთი მილი, ხო? სიტყვაზე თქვა ესეთი პატარა მილი. აქ რამდენი წყალიც არ უნდა გაუშვა? აქ მივიღებთ ბოლოში რა, რასაც აქ გამოეტევა, ხო? ეს რა შუაშია ახლა? იმ შუაშია, რომ თუ მაგალითად პროცესორმა ან დედაპლატამ ამ მეგაჰერცით გადასცა, მაგალითად დედაპლატა პირველი რიგში ინფორმაცია შედის დედაპლატაზე. რატო? იმიტომ რომ მაგალითად აი კლავიატურა ახლა მიერთებულია დედაპლატაზე, აი აქ ამ ადგილზე. მე რო ავკრიბავ, ვთქვათ, კლავიატურაზე რაღაც ტექსტს, ეს ინფორმაცია წამოვა, გაივლის აი ეს ჩიპსეტები აუხსნით რაც არის ეს, გადაეცემა ოპერატიულ მეხსიერებას, ანუ აი ამათებს აი აქ
ეს არის ოპერატიული მეხსიერება, რომელიც აი აგზის გადაეცემა და ეს ოპერატიულიდან გადაცემა პროცესორს. ეს ინფორმაციის მოძრაობა ხო დედაპლატაზე ხდება. Da tu dedaplata magalitate ეს ინფორმაცია გადასცა აი ამ სიჩქარით, მაგრამ პროცესორს აი ეს სიჩქარი აქვს. Რაც არ უნდა დიდი სიჩქარით გადასცა, პროცესორი მიიღებს რას? აი ამ დაბალი სიჩქარით, ხო? Და ამ დაბალი სიჩქარით აღიქვამს. მიხვდით? Ამიტომ ჯობია რომ ეს ყველაფერი ემთხვეოდეს ერთმანეთს. აი ეს მეგაჰერცები რომ თანაბარი სიჩქარით იმუშაოს, ასე ვთქვათ. Ან ზოგადად ესეთ რაღაც აკეთებდნენ ხოლმე, დედაპლატას იღებდნენ ყველაზე მაქსიმალური მეგაჰერცი სიჩქარით. Და რო შეცვლა შეიძლებოდეს მერე მაგათ პროცესორის ან ოპერატიულის, ან დედაპლატას ქონდეს მაქსიმალური მხარდაჭერა რა სიმძლავრეების. Რომ მაგალითად მე თუ დამჭირდა, ეს ახლა აუცილებელი კი არ არის მაგალითად. Შეიძლება კი ბატონო დედაპლატა იყოს 2400 მეგაჰერცი სიჩქარე და პროცესორი 1600 მეგაჰერცის. ეს სრულიად საკმარისი არის იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად კომპიუტერს არ ვამუშავებთ, მაგალითად ძლიერი დატვირთვით თამაშებზე, არქიტექტურაში და მსგავს რაღაცეებში. სრულიად საკმარისი ესეც რო იყოს. აი საოფისე შემთხვევაში. Dro ეს სიჩქარეც მაგმა ყოფილიოს მაგ შემთხვევაში. მიხვდით? Magram tu ki datvirtva ekneba arkhitekturashi gamoviqeneb da ase shemdeg. Mashin gamodis ro men mchirdeba magali megahertzebi da me shemizlia kha tu dedaplatas vitsi ro mes mkhardajera aks. Shemizlia amoviqo protsesori da chavsno upro magali sichkaris da ase shemdeg. Vektoras ambo, anu ese iki dedaplatas ro khones maksimalur mkhardajera tko magaziya saubar. Ანუ ერთი სიტყვით ესენით სასურველი ემთხოვდეს ერთმანეთს. იმ შემთხვევაში თუ მძლავ დატვირთვაზე ვამუშავებთ. თუ არა და თუ ვიცით რომ სხვადასხვა მეგაჰერცის სიჩქარეების არის კომპონენტები, ყველა მოკლედ გადაეწყობა დაბალი სიჩქარის მეგაჰერცებზე, რომელსაც ექნება დაბალი მეგაჰერცი. ამიტომ ესეც გასათვალისწინებელია. ესე იგი, მე შემიძლია შევარჩიო დედაპლატა რომელიმე კონკრეტულ პროცესორზე მომუშავე, კონკრეტული სოკეტის და ასევე კონკრეტული ინფორმაციის გადაცემის სიჩქარით. აი სამი მნიშვნელოვანი კომპონენტი ახასიათებს დედაპლატას. ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ ოპერატიულ მეხსიერებას რამდენი გიგაბაიტს აღიქვამს, აი ოპერატიულ მეხსიერებას რო გადავალთ, მე უფრო კარგად გვეცოდინება. Ანუ ოპერატიული მეხსიერების, ანუ RAM-ის რამდენი მხარდაჭერა აქვს, შეიძლება ხედავდეს 4 გიგაბაიტს, ძველი რომელი თუ არის, შეიძლება ხედავდეს 8 გიგაბაიტს, შეიძლება ხედავდეს 16-ს, 32-ს, 64-ს, 128-ს და ასე შემდეგ. ეხლა თანამედროვეები უკვე აი 16-დან ზემოთ არიან, ესენი უკვე ძველი დედაპლატებს ქონათ ეს ახასიათებლები. Ანუ მე თუ დამჭირდა მაგალითად 16 გიგაბაიტ ოპერატიული ისეთი პროგრამაზე მუშაობ, თამაშებზე და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ არა დედაპლატას უწერია რომ ის აღიქვამს მხოლოდ 8 გიგაბაიტს. მაშინ 16 კიდეც რო დავაყენოთ, ეხლა მაგათად ნახე, აქ არის ორი სლოტი, ხო? მე ჩავსვი ახლა ესეთი ოპერატიული მეხსიერება, რომელიც ერთი ცალი არის 8 გიგაბაიტი და ჩავსვი ორი ცალი 16. გამოვიდა 2016 რო ჩავს, ხო? მაგრამ 8-ზე მეც ვერ აღიქვამს. ამიტომ ის ერთი ტყუილა ჩამისვავს. ან თუ აღიქვამს 32-ს, ხო? ჩავსი 2 ცალი 16-იანი. ამპირიქით რაღაც ესეთ იმის გავსი. გამოდის, რომ ამიტომ ესეც უნდა გავითვალისწინოთ დედაპლატის მახასიათებლებში. შეიძლება თქვა, რომ სად არის ახლა ეგ? საწერია. საწერია და დედაპლატის მახასიათებლებში წერია. აი მაგალითად, ნახე? მოდი ახლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ. შევიდეთ ინტერნეტში და მოდი აი ქართულ ბაზარზე რა რა დედაპლატები არის და ნახოთ. ეს მახასიათებლები შევხედოთ. აი მაგალითად ნახე.
Აი დედა დაფები. აი მაგალითად, ჯერ მოდი ეს ნახოთ ASUS-ის. ახლა აქ უკვე ყველა ახალ სოკეტზე მომუშავე იქნება. აი მაგალითად მახასიათებლები არის ASUS-ის მოდელი აი ეს. მუშაობს ინტელის პროცესორზე, ნახეთ, პროცესორ თავსებადი პროცესორები რომელია. ინტელის მე11 და მე10 თაობის პროცესორებზე მუშაობს. და ნახეთ 1200 სოკეტზე, ანუ ესე იგი 1200, აი უხეშად რო ვთქვათ, 1200 ფეხიან პროცესორზე მუშაობს. და ნახე 4 128 გიგაბაიტს აღიქვამს ოპერატიულ მეხსიერებას. 4 ცალი აქვს. და მართლაც აი 4 ცალი აქვს აი ეს, აი აქ. მოდი ნახოთ. ახლა ხედვით. ოპერატიული ჩასატები აქვს აგერ 4 ცალი და სულ აღიქვავს 128 გიგაბაიტს 1200 მის არის აქ სოკეტის არის კი ბატონო. კიდე რა მახასიათებლები აქვს ხო? დანარჩენი ისეთი არაფერი აუდიო სისტემა და ესაც არის მე უკვე დრაივერებზე. USB პორტები აქვს 2-დან 0, 3-დან 0, DVI შესაძლებელი, HDMI, ესე ვიდეო კარტის შესაძლებლები არის, მაგას ვნახავთ მერე. და ასე შემდეგ. ანუ თავარი მე რაც მინდა აი აქ, ნახე რომ ეს არის 1200 სოკეტზე, ინტელის პროცესორზე და რომელი თაობის პროცესორები მიდიან აი აქ. და ოპერატიულ მეხსიერებას აკონს 128 გიგაბაიტს, რაც თანამედროვე მოთხოვნებზე აბსოლუტურად საკმარისია. დღეს 16 გიგაბაიტი ოპერატიული თუ გაქვს, სრულიად საკმარისია. 128 სახში არც გამოიყენებ. აი ხა მოდი ნახოთ ყველაზე მაქსიმალური დედაპლატა. ნახოთ ეს 2066 სოკეტზე მომუშავე. აი ნახე აბსოლუტურად სხვანაირი ბუდი აქვს, ხედავთ? იქ სხვანაირი იყო, აქ სხვანაირი ბუდია. 256 გიგაბაიტი, ანუ ორჯერ მეტი. და ანუ სრულიად ის არის, ასე ვთქვათ. და რა იმ ნახე. რა. ხო, ეს არის ნახე, ეს არის BIOS-ზე, ანუ შეგიძლია შენ ამის BIOS-ი ა BIOS-ზე რო გადავალთ, მე ნახავთ მაგას. აქ წერია BIOS-ზე, BIOS-თან დაკავშირებით ახალი BIOS-ი აქვს, UEFI BIOS-ი აქვს და ოპერატიული მეხსიერება აგერ არის RAM, ნახე, მაქსიმალური მეხსიერება. მისი კი ანუ 8 ნახე ბუდეების რაოდენობა 8 ცალი აქო აი აქ ეს აი აქეთკენ 4 აქვს აქეთკენ 4 აქვს და 8 ცალი 8 ცალი შეიძლება ჩადო თუმცა კიდე ერთხელ აღნიშნავ 16 გიგაბაიტი აბსოლუტურად საკმარისია თანამედროვე მოთხოვნებზე ხა თუ ისეთი რამე განსაკუთრებით აი ნახე 4 ცალი აქეთაქ 4 ცალი აქეთაქ 120 ესა ჯამში აგერ უწერია აი და მეგა 256 გიგაბაიტი შეიძლება ჩასვა ოპერატიული მეხსიერება მაგრამ და იმუშავებს აი ნახე 4000 276 მეგაჰერცზე. კი, აი მეგაჰერცზე. რაც უწერია. საკმაოდ ძალიან დიდია 4200. ამაზე დაბალიც კი ბევრად დაბალიც სრულიად საკმარისია სახლის პირობებში და ასე შემდეგ. აი ყველაზე დაბალი ესენი არის, ამას ბევრი არჩევანი აღარ ქონია ალტას რატომღაც. აბა ნახოთ ესეც 1200-ზე DDR4 64 გიგაბაიტი, ხედავ? ის ხარო ნახე ერთი იყო 128, მეორე 256, ეს უკვე 64. ანუ ნახე ეხლა აი ჩიპსეტი სხვა რაღაცაა და გეტყვი მაგას რაც არის. თავარი ჩემთვის ესე იგი ის არის რომ ამ სოკეტზე მუშაობს და DDR4-ზე მუშაობს და ამდენს აღიქვამს, მაგრამ შეხედე, ნახე რა ხდება ახლა აი ეს დედაპლატა, აი ეს და აი ეს, ნახე?
ეს. ესეც, ესე და ეს ორიც არის, ნახე, აბსოლუტურად ჩაანაცვლებს ერთმანეთს. ნახე, იგივე სოკეტზე არის და იგივე DDR4-ზე მუშაობს ოპერატიულად, მაგრამ ნახე, ერთი რა პრობლემა ექნება. შეხედე, ეს ამდენს აღიქვამს 128-ს, მიხვდი? ანუ თუ მე, აი ნახე, ესეც გათვალისწინებელია, თუ მე აი ამ დამიზიანდა მაგალითად ეს 450-ლარიანი დედაპლატა და ჩავანაცვლი ამით, აბსოლუტურად ჩანაცვლდება, ოღონდ ერთი პრობლემა მექნება. რა? ის რომ ამაზე თუ 128 გიგაბაიტი ოპერატიული მაქვს, აქ იმას ვერ ჩავსვამ. კი ჩავსვამ, არა, ვერ დავანახებ მაგალითად. მიხვდეთ? ვერ დავანახებ. აი პრობლემა იქნება და პირიქით რო იყოს თუ ეს დამიზიანდა მაგალითად და ეს ჩავსვი, პირიქით უკეთესია, მეტი საშუალებაც მექნება დამატების, მიხვდეთ? თორე დანარჩენად ჩვეულებრივ ჩაესვამა. რატო? იმიტომ რომ აი ეს ბუდეები, აი ეს ბუდეები არის ერთნაირი, მიხვდეთ? მაგრამ აი ამას ამით ვერ ჩავანაცვლებ. ვერც ამას და ვერც ამას. რატო? იმიტომ რომ აი აქ ეს ბუდე, პროცესორის ბუდე, ნახე, სხვანაირი აბსოლუტურად. და ესო დამზიანდეს ან ნებისმიერი აი აქ რომელიმე, ამით ვერ ჩავანაცვლებ. ერთი მარტივი მიზეზის გამო. აი აქედან ამოღებული პროცესორს აქ ვერ ჩავსვავ. და პირიქით. ეს დედაპლატა თუ მინდა რომ შევცვალო, ხო, ვერცეთით ვერ ჩავანაცვლებ აი აქ. აბა ეს რომელ სოკეტზეა ნახოთ. აბა ნახოთ ეს რომელ სოკეტზეა. აი ესეც 1200. ხო, მოკლედ. აი ეს არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია აი ამის. კაი, გავყოთ ახლა დანარჩენს კიდე რა ვხედავთ ჩვენ აი აქ ამ დედა პლატაზე. აქ არის კიდე, ესე იგი, ნახეთ რომ სოკეტი მნიშვნელოვანია, ოპერატიული მეხსიერების სლოტი მნიშვნელოვანია. კი, ახლა ეს ოპერატიული სლოტი, ამაზე შეიძლება DDR3 წავიდეს, ნახე. ახლა ეს და ეს, ნახე, შეიძლება ერთი და იგივე იყოს, ამასაც მიაქცია ყურადღება. ნახეთ, ეს სოკეტი და ეს სოკეტი შეიძლება ერთი და იგივე იყოს. ახლა არ არის ერთი და იგივე, იმიტომ რომ ეს 1155-ია და ეს 1200, მაგრამ კიდეც რო ერთნაირი იყოს. აქ შეიძლება DDR3 მიდიოდეს, აქ DDR4. ამასაც აქვს მნიშვნელობა. პროცესორის სოკეტები ემთხვევა, მაგრამ ოპერატიული სლოტები არ ემთხვევა. ამიტომ სრულყოფილად ვერ ჩაანაცვლებ. ამას ოპერატიულზე რო გადავალთ, მე უფრო კარგად მიხვდები. ეხლა ნახე აქ კიდე რას უნდა მივაქციო ყურადღება. აი მოდი ახლა ესეც გავხსნათ. აი ეს კიდე სულ სხვა სოკეტია, ნახე. ეს არის აი ნახე, სადაც წერია LGA 775, ხედავ? ეს კიდე 770, უფრო ძველი არის, 775 ფეხიან პროცესორზე მუშაობს. ამიტომ აი აქ ეს ერთი და იგივე, აი ეს და ეს არის ერთი და იგივე, ნახე. ერთი და იგივე. უბრალოდ აქ ახლა ერთი ვარიანტია კიდევ, რომ შეიძლება მუშაობდეს, აი ნახე, ეს DDR3-ზე მუშაობს, ნახე, ოპერატიულის DDR3. და ეს მუშაობს DDR2-ზე. მიხვდით? ესე და ეს თითქოს კი ჩაენაცვლება ერთმანეთს, მაგრამ მაინც სრულყოფილად ვერ ჩავანაცვლებთ. რატო? პროცესორები შეიძლება გადავიტანოთ, მაგრამ ოპერატიული მეხსიერება აქ სხვა იყოს, აქ სხვა არის. აი ეგეთი, ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. კაი, კიდე აი ნახე, ჩიპსეტებიო რო ვამბობთ, ეხლა ამას აქვს ორი ჩიპსეტი, ჩრდილოეთ ხიდი და სამხრეთ ხიდი. აქ ერთი ცალი აქვს. ეს რა არის? ჩიპსეტები, ეს არის მიკროსქემათა ნაკრები, რომლის და ეს არის, აქ ფუნქცია არის გაატაროს ესა ინფორმაცია, რა, ინფორმაცია გაატაროს. ანუ ნახეთ, ჩრდილოეთ ხიდი და სამხრეთ ხიდი. ჩრდილოეთ ხიდი როგორ გეტყვით ახლა? ნახეთ, ინფორმაცია შეიძლება შემოვიდეს დედაპლატაზე ერთდროულად ბევრი რამოდენიმე გზით. ნახეთ, ინფორმაცია შეიძლება შემოვიდეს კლავიატურა და აკრებით,
შეიძლება შემოვიდეს ინტერნეტიდან გადმო ზოგი ინფორმაცია, მაგალითად დასამუშავებელია პროცესორშია გასაგზავნი ზოგი ინფორმაცია, თქვა დამუშავდა და თუ ხმა არის მაგალითად საუნდ კარტაზე ან ხმის კარტაზე უნდა წავიდეს და ასე შემდეგ. ანუ ინფორმაცია უნდა გადანაწილდეს იმის მიხედვით, რა ინფორმაცია არის, ხო? დასამუშავებელი პროცესორთან წავა, დამუშავებული ინფორმაცია, ზოგი გამოსახულება არის, ზოგი ხმა არის და შესაბამისი პორტების მიმართულებით წავა. ამიტომ ეს ჩიპსეტებში უნდა გაიაროს და ამ ჩიპსეტებმა უნდა დაანაწილონ ეს ინფორმაცია. იხდი? ეს რა შევადაროთ ახლა უფრო? ანუ მოწესრიგებულად მოძრაობენ ინფორმაცია დედაპლატაზე, აი მაგალითად გზაზე შუქნიშნები რო არ იყოს და მოძრაობის წესების აღნიშნული დაფები, ხო იქნება ქაოსი. ამიტომ აქაც ეგრე მოძრაობს მოწესრიგებულად ინფორმაცია რა და მაგის როლს ასრულებს აი ეს ჩიპსეტები, ანუ მიკროსქემები, ასე ვთქვათ. და შესაბამისად ეს არის ეგ ჩიპსეტები, ასე ვთქვათ. ასევე დედაპლატაზე ნახეთ რაც არის, ეს არის გაფართოების სლოტები, რომელიც არის იყოფა ესეთნაირად, ნახე. ესე იგი, გაფართოების სლოტები იყოფა შემდეგნაირად. არის ესეთი PCI და PCI Express გაფართოების სლოტები. PCI და PCI Express გაფართო გეტყვი ახლავე, არის IS სლოტები, ნახე. IS-ი. PCI სლოტები, აი ეს PCI, ეს არის ძველი PCI Express სლოტი, არის ახალი სლოტები. არის ეს, ნახე. PCI სლოტები არის ეს თეთრები და PCI Express-ები არის ეს ლურჯი მაგალითად. და ეს თეთრიც, ნახე. რითი გავარჩიო? აი აქ ნახეთ როგორ არის ჭრილები, ამ ჭრილებით გავარჩიო. რას ნიშნავს ახლა ეს გაფართოების სლოტი? მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ Wi-Fi მიმღები არ აქვს ჩვეულებრივ კომპიუტერს, ხო, როგორც ნოუთბუქს. და კაბელით ვაერთებთ ინტერნეტს. მე შემიძლია Wi-Fi მიმღები ჩაუდგა აი ამ სლოტში, ელემენტარულად ასე რომ გავმარტოთ. და აღარ დამჭირდება კაბელით მიერთება ინტერნეტს. როგორც ნოუთბუქს, ისე გადავაქციო, მიხვდით? ანუ გაფართოების სლოტები მაგითო ქვია. მე შემიძლია აი აქ ჩავსვა დამატებითი მოწყობილობები და მის შესაძლებლობები გავაფართოვო. მაგალითად, ასევე ჩვენ ვიცით, რომ მოდი აი კაბელი თავად დამჭირდება კი ბატონო. აი მაგა. აი ზუსტად მაგას გეტყვი ახლა, მაგას ვათვალიერებ, რომ დედაპლატის აი ეს ნახო. და მაგას გეტყვი ზუსტად. აი მოდი ინტერნეტში შევიდეთ ისევ. და უკანა მხარე ვნახოთ დედაპლატის. აი ზუსტად მაგ გეტყვის ყველაფერს. ნებისმიერ დედაპლატის უკანა მხარე ვნახოთ back panel-ი. და მაგით უფრო გავარჩევთ ყველაფერს. აი მაგალითად, მოდი აქ სურათებში იქნება მსგავსი. თო ერთი სურათი, აი ნახე. ანუ აი ეს ნახოთ. კიდე რომელი სურათი? აი ეს ნახე, აი აქ. და ეს ერთს ნახოთ თუ უკეთესად ჩანს არა. აი აქ, ნახე. აი ეს ის პანელი არის მაგალითად. აი აქ რა შემიძლია შევაერთო? შემიძლია შევაერთო რა? დინამიკები ხო? ხმის პანელია. მაგალითად ეს დამიზიანდა. მე შემიძლია ამის შეკეთებას ვიყიდო ახალი ხმის პანელი და ჩავსვა აი აქ ამაში, ამ გაფართოების სლოტებში. მიხვდეთ? აი აქ რას ვაერთებთ მაგალითად აი ამ ადგილზე? ინტერნეტის შესაძლებელი პორტია, ხო, ქსელის კარტა ქვია ამას. თქვათ ეს დამიზიანდა, მე შემიძლია ახალი ქსელის კარტა ვიყიდო, ჩავსვა აი აქ. აი მაგალითად ნახე. რომელს უფრო
ამით რომელი უფრო უკეთესი სურათი იყო, ახლა ვნახოთ კიდე. აი, გაფართოების სლოტები ზოგს ბევრი აქვს, მიხვდით? და ის ბევრი გაფართოების სლოტები იძლევა იმის საშუალებას, რომ უფრო მეტი რაღაცები დავამატოთ, ასე ვთქვათ. ანუ ბევრი რაღაცის დამატების საშუალებას მაძლევს, მაგით ოქია გაფართოების სლოტები. აი უკანა მხარე, აი კარგად ჩანს, აი აქ. აი ეს ხმის კარტა, აი ეს ქსელის კარტა, ხო? ეს შემიძლია ესენი თუ დამიზიან და ჩავამატო იმპორტებში. იგივე აი ეს არის ახლა ინტეგრირებული ვიდეო ბარათი ქვია ამას. აქ შემიძლია შევაერთო მე მონიტორი. მაგრამ თუ ესენი არ მუშაობს, შემიძლია ცალკე იმ გაფართოების სლოტებში ჩავსვა. ნახე. კიდევ უფრო დეტალურად რო აქვს, ნა ახლა მაგას გეტყვით. კიდევ უფრო მეტ დეტალებში. ა ესე იგი. ხო, ანუ კი ბატონო, ეს არა, კაბელებით ეს მიზაჭირო სტანდარტულად ესე არის ეს. იმიტომ რომ აქ შეიძლება შენ მაგათ აი ხა ნახე, მე ხო ვთქვი რომ ის ხმის კარტა თუ დამიზიანდა მეთქი. აი ეს, ხო? ახლა ამის შეკეთებას ყველა ვარიანტი ჯობია, იყიდო, აი ნახე, როგორი რაღაცა არის. გეტყვი და უფრო კარგად მიხვდებით, ნახე. Sound card. Sound card. აი მას არც არავინ შეაკეთებს, ნახე? Sound card PCI. აი ნახე. აი ამათ ვიყიდი. შესაბამისი გაფართოებით, ანუ ნახე, რას გულისხმობ. აი ამას ვიყიდი და არაფერი ჩვენ კი როგორ არა, კი, აი, ნახე. აი ამას აიღო ჩასვა მაი აქ. კი, როგორ არა. ეს ჩვენ ამას ა პრობლემა მე პრაქტიკა შემოსვლებს გავაკეთებთ. ჩასვა მაი აქ. ეს არის ხმა. ხმის კატა თუ დამიზიანდა, ანუ ამაზია საუბარი. ჩასვა მაი აქ ნებისმიერ შეამშავებში. ასევე თუ ქსელის კარტა დამიზიანდა. ნახე. Blank card. აი ამას ჩასვა. აი ხა მაგალითად. აი ეს. ეს არის იგივე. თუ დამიზიანდა მე ამის თათოთ აი აქ ნებისმიერში ჩავსვამ უკვე აი ამს. ან გარდა მაგისა, თუ მაღალი სიჩქარის ინტერნეტი მაქვს, ხო? ეს შეიძლება დაბალი სიჩქარის იყოს. მაგალითად. მიღება ქონდეს დაბალი. და მე შემიძლია უკვე ეს კიდეც რო მუშაობდეს, დაუზიანებ, არ დამიზიანდა, მაგრამ მაღალი სიჩქარის ინტერნეტი მინდა მივიღო და ეს მაღალი სიჩქარის ინტერნეტი აი აქამდე მოვა, ეს მე ვეღარ ატარებს მაღალ სიჩქარეს. ვიყიდი სპეციალურად აი მაღალი გამტარობის ქსელის კარტას და ჩავსვამ. აი აქ. კიდეც აი ნებისმიერ ამაში აი. კიდეც აი აქ. ერთით ამაზია საუბარი. აქაც აი ეს ერთი ცალია გაფართოების სლოტები. ზოგს მეტი აქვს. აი მაგით არის კარგი. აი მაგალითად. ნახე. ერთ ცალს მაგალითად. ქსელის აი ამ საუნდ კარტისთვის გამოვიყენებ. აი აქ. ნახე. აქ უფრო კარგად გამოჩნდება ახლა, ჰა? თქვათ ეს დამიზიანდა საუნდ კარტა, აქ ჩავსვამ ქსელის კარტა დამიზიანდა, აი აქ ჩავსვამ. ან მიმღები მინდა კიდე, თქვა Wi-Fi მიმღები, აი აქ ჩავსვამ. მაგრამ ეს უკვე იმდენად ესეთი ის არის, არ კიდე USB-ებით, ნახე? თქვა ეხლა მაგათ ლეპტოპზე დაგიზიანდა, ხო? გინდათ საუნდ კარტა იყოს, გინდათ ეს ლეპტოპში ვერ ჩასვამ ამას. ماشي რა უნდა ვქნათ? არსებობს USB, ნახე? LAN card USB. აი
USB-ები არსებობს და აქ მიაერთებ. ამას მიაერთებ ჩვეულებრივ ფლეშკა, სადაც აერთებ USB პორტში და აქ მიაერთებ რას, გინდაც აი ეს იყოს. ფლეშკასავით ამ მიაერთებ და აქ მიაერთებ ინტერნეტის კაბელს. იგივე ისა. ხმა. Soundy USB. აი. მიაერთებ და აქ მიაერთებ დინამიკებს. თუმცა ეს უფრო სუსტი არის ახლა, აი 5-1 ბაზბოჩკები რო არის, ამას ვერ ამუშავებ ბაზბოჩკებზე, ამიტომ ჯობია საუნდ კარტა USB კი არის, ხო, ჩვეულებრივი იყიდო PCI IS. აი საუნდ კარტა მაგალითად და ჩასვა შიგნით, მიხვდით? ჩასვა შიგნით აი ამ პორტში. ან ამ პორტში, რომელსაც იყიდი. PCI-ს თუ PCI Express, იმის მიხედვით. მაგრამ როგორც გითხარით, PCI-ები ეს ძველია, PCI Express-ია უფრო თანამედროვე და ახალი. ესე იგი, რა უნდა ხეთ ახლა ჩვენ რა გავამოდი გავარჩიოთ თავიდან. ესე იგი, დედაპლატა. ამათებს ნოუთბუქზე ვერ მოვათავსებთ აი ამას. ამიტომ არსებობს USB. USB შეიძლება ჩვეულებრივ კომპიუტერზეც გამოიყენო, მაგრამ ხო. იმას ვერა, არა, იმას დედაპლატაზე ვერ შეცვლი. ეგრე, აი, იცი რატო დედაპლატაზე ცოტა სხვანაირად არ გახსნათ არ მაგას ინტეგრირებული ქვია და იმის შეცვლა ესე მარტივად ვერ შეცვლი. მაშინ შენის აი დედაპლატაზე ნახე, ნახოთ რა ხაზ რა ხდება. აი ქვედა მხარეს ეს ისეთნაირად არის აქ, რომ ამას ესე მარტივად ვერ შეცვლი. ხო, შეიძლება მაშინ აქ უნდა გააცხელო ფენი არსებობს, იმით მოაძრო, მე ზუსტად ამისთან ამავე ფეხების რაოდენობის უნდა ნახო და ზუსტად იქ და ძალიან რთული ამბავია ეს, ამას ესე მარტივად ყოველ შემთხვევაში ვერ შეცვლი, მაგრამ ამის წვალებას აშკარად ჯობია, რომ იყიდო აი ესეთი და ჩასვა, დრაივერი მოყვება ამას, დისკი, იმას დააინსტალირებ და всё, დრაივერებზე რო გადავალთ, მე მაგასაც ნახავ თუ რა არის დრაივერი. ხო, უბრალოდ აი ესეთი ვარიანტი არის შეიძლება ითქვას. ანუ საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ, ესე იგი დედაპლატაზე სხვა ყველა დანარჩენი კომპონენტი თავსდება. პროცესორი აი აქ, ოპერატიული მეხსიერებები აი ამ სლოტში, მაგალითად ვიდეო ბარათი აი აქ PCI გაფართოების სლოტში ჯდება. აქ დამატებითი გაფართოების სლოტები არსებობს. და არსებობს კიდე ვიდეო ბარათი, გეტყვით ახლა რა ხდება ვიდეო ბარათთან დაკავშირებით. მოკლედ ნახე, არსებობს ინტეგრირებული ვიდეო ბარათი დედაპლატა, ამ დედაპლატა არსებობს ინტეგრირებული ვიდეო ბარათით და არაინტეგრირებული ვიდეო ბარათით. ახლა რას ნიშნავს ეს? ნახე, მე რო პროცესორს აი აქ ჩავსვამ, ოპერატიულ საკ ჩავსვამ და ხონდა მივაერთო მონიტორიც. მონიტორი რომ მივაერთო, ერთი ვარიანტი არის ის, რომ მივაერთო აი ინტეგრირებულ ვიდეო ბარათის იმაზე პორტზე, აი ნახე ეს არის, ნახეთ ინტეგრირებული. აი ამ შემთხვევაში დედაპლატას მოყვება. თუ ეს არ მოყვება, მონიტორს ვერ მიაერთება, რამას ამ შემთხვევაში აი აქ მოყვება და აი ამ პორტზე მივაერთებ. ან უფრო უკეთესად რომ ნახოთ, აი აქ მაქვს მე მაგისი პანელი, ხო, აი ერთ-ერთი ეს არის. აი, ან ამაზე მიაერთებ, ან ამაზე მიაერთებ. განსხვავება რაც არის, ამაში ვნახავთ. ეს არის უკანა მხარე დედაპლატის. და შეიძლება მიაერთო ამაზე, ან ამაზე. ეს არის ინტეგრირებული. თუ ეს არ გააჩნია, მაგალითად, მაშინ მოგიწევს ცალკე ვიდეო კარტის ყიდვა, რომელსაც ჩასვამ აი აქ. აი ამ პორტში. ეხლა ამას აქვს აი ეს და აქ მიაერთებ მონიტორს, მაგრამ თუ ეს არ აქვს, აში ვიდეო ბარათს იყიდი და ჩასვამ აი აქ და იმაზე მიაერთებ. მაგრამ ნახეთ, რა ხდება, რა განსხვავება არის ინტეგრირებულს და ცალკე დამატებულ ვიდეო ბარათს შორის. ინტეგრირებული ვიდეო ბარათი, მე ამას ცალკე კიდე გავარჩენ ჩვენ, შედარებით სუსტია. ანუ თამაშებზე, გრაფიკულ პროგრამებში სამუშაოთ, ცოტა სუსტი არის ვიდეო ბარათი ინტეგრირებული. ამიტომ ცალკე ყიდულობენ ხოლმე ვიდეო კარტას. ვიდეო ბარათს, აი მაგალითად. აი ნახოთ აქ.
video card, ai nache, salke ridulobem khon roli sakmao tsvirirs. Ai aset ragatseebs da amaze aerteben monitors. Deit. Es aga sustia shedarebit. Amas meri salke gavarchvt kide. Ai sakmao tslavri video barati. Ai es, ai eseni qola video baratebi. Eterti tipiuri video barati ai es. Amas salke ridulobem chasvam. Ai am barats. Ai am slotchi, ai ac. Ceasul da amaze mierte monitor, sai? Ginda am porță, ginda ai am porță. Ai ac ceasul mai am. Da, uite am ușor, da mierte monitor. Mă gândeam că e de kit, hobby, tu ca crame. Hoda, e de erti, ai. Te da, da, sau ca ac, sai? Sata porte bi, da? Sata porte. Este rar, am azi pe Winchesters. Am avut un număr serios, dar și țin aceva cu la informație. Aia cum e RT pe aia. Am magit-o am nahet. O, ai. Ai nahet. Kibata. Ai să-ți mă scobi lua. Salut, Winchester. Comenzi un damieto. E salim tavari mersiereba. E salim tavara. E sara pe sara zilierebs. Chatualero, e mașina heba. Sura TV, muzica, bikini, webi, turame, informația, ca e mașina heba. Ai e sunt damieto, specialul cabeli taiac. Ai amas, sata porț. Amas me. Ara, ara, integrerebulat arax. Integrerebulat arax. Da, unde salke, da, am atot ceasul aia. Am asperit salke, kide ca orice. Tu ai dizgan și tu vrei să mincești de rida. Ra, ra, a principiul mușau, să am din nairia, da, să șem de da, să șem. Anu, e segi, nahet. Sabolo, geam și lucanul e hilot, te da plata. Zegi, procesorul izbute, operativul mersiere vis. Portebi, da un David sau de ce se iei, romel procesorul ze mușau, sunt el ze tuaim, ze des dar romel socketze, romel DDR ze mușau, dar e acțelia DDR sam. Aic, dogi mușau, DDR otse, e nahet DDR sam. Rar, este ni-am zgavarcet, DDR otse. Zogada trovițul, este ni arem tuhoi vertmanet, stama gito, rogur ca i sockete vi arem tuhoi vertmanet procesoris, isi arem tuhoi vais. Trilebi. Ertmanis da magat. Zei procesori, operativuli, video barati, damatebi, dikapartoebi, slotebi, SATA portebi, SATA Winchesteri erteba. Principi erti da igivi, obraut, nahi shekhede, ragan svoi bari. Video barats, magalitat, amatse verda erteb. Aiam PCI-s video barati arsebobs, PCI Express arsebobs, ai es, nahe akhali porti es. Anu es ari tsveli portebi, es ari akhali portebi. Tanamedroveebze am tsvelebs vegar shekhtebi ukve. Tanamedroveebze. Qvela ari akhali. Ekhteit. Da amaze ekha video kartas daertep tu sound kan khmis kartas tu kselis barats, ar agar ak ukve mishneloba. Tavisuplot shegilia გამოიყენო ეს. ყოველ შემთხვევაში ეს არის გაფართოების სლოტები, ან დამატებითი მოწყობილობებისთვის. ასე ვთქვით. Ჩიპსეტები, რომელიც თქვით, რომ ინფორმაციის გადანაწილებას აკეთებს და ეს FSB-ები, ნახე რომ გითხარით, აი ნახე FSB. აი ამ FSB-ზე მუშაობს. ანუ ინფორმაციის გადაცემის სიჩქარე აქვს აი ეს 1313. ეხა ამითაც მიხვდები, რომ ძველი დედაპლატა, იმიტომ რომ ხო, კი, კი, აი ზედვე აწერია კი. რამითაც მიხვდები რომ ძველია, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვიცით 3000 და 4000 მეგაჰერცზე მომუშავე დედაპლატები და ეს უკვე 1000 რაღაცაზეა და ამიტომ რამითაც მიხვდები რომ ძველია. თვითონვე 775 სოკეტზე ამერე თვალსაცროში აჩვევ, ნახავ. და დედაპლატაზე ასევე მიდის თავარი კვება, აი ეს კვების ბლოკიდან.
და მეორე კვება არის ამოსაცახიან პროცესორის კვებას. ხო, აი ამ პროცესორს მიეწოდოს აქედან კვება. და აქ შესული კვება უკვე აი დანარჩენს დანარჩენ კომპონენტებს კვებავს ელექტრულად. დანარჩენი უკვე მე კონდენსატორებიდან მთელი ამბები ეს უკვე თვითონ დედაპლატის ელექტროობა შეიძლება ესე ითქვას. კი ბატონო. კი ბატონო.